Premjer ministris vizitis ეხმაურებიან საქართველოს პარლამენტის წევრებიც. Რა ვნახეთ, ჩვენ იქვე კუბახიძის პოზიცია იყო, რაც მას დაავალეს, ესე იგი ნებისმიერ შემთხვევაში ერთ რაღაც გაჟღერება, რომ თურმე მიუხედავად ყველა ნებისმიერი ადამიანისა, არ ვიცი მე ვის შეფასებას ელოდებიან, თუ ბიძინა არ ეთყვით, რომ აი ხვალ რომ უთხრათ ბიძინამ, რომ ეს კანონი რუსულიაო, ბიჭებო, გამოვლენ და იტყვია, რომ უი ეს კანონი რუსული ყოფილიაო. სხვის თქმას მათთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. არანაირი მოლოდინი არ მაქვს, რომ ეს შეფასებები რაიმე გავლენას მოხდეს. მნიშვნელოვანი იყო პრემიერ-მინისტრის ვიზიტი გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის კანცლერის მხრიდან კიდევ ერთხელ დადასტურება იმისა, რომ გერმანია არის ჩვენი სანდო და მნიშვნელოვანი პარტნიორი, რომელიც გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას და საქართველოს სუვერენიტეტის მხარდაჭერას და ევროინტეგრაციის გზის მხარდაჭერას. რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის ჩვენი პარტნიორების პოზიციები სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის გამჭვირვალობის კანონპროექტთან დაკავშირებით, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ პროცესი, რომელიც საქართველოს პარლამენტში მიმდინარეობს კანონპროექტის განხილვასთან დაკავშირებით, წარიმართოს ობიექტურ არგუმენტებზე დაფუძნებით.